Telekompanija IMEDI, The Prime Show Studio, Carmovit Gent. Patoni Nikolos Harati, salam. Salam. Როგორ ხარ? როგორ ბრძანდებს პატონ ნიკოლოს? კარგად ხარ? კარგად. სად ხარ? მოდი, აბა გითხარი. ვინ ხარ საერთოდ? მე ვარ ნიკოლოს ხარატი, მომღერალი, ცოტა ცელქი და ჩეი პროფესიის მოყვარული. მე ვარ უთო ბაზაროშვილი კახეთიდან. ხა. მომღერალი. ხა. თავის საქმის მოყვარული და აი რასაც დაისახავს ყველაფერს აკეთებს. კარგი ბიჭი ვარ, მეგობრული ბიჭი ვარ, მოსიყვარული ბიჭი ვარ და შეუძლია ადამიანს რომ მენდოს, იმიტომ რომ მე მას არ გადავაგდებ. აი გმა ინტერესებს ზუსტად. და აი მაგიტო მიყვარს მეგობრობა ისეთ ადამიანებთან, რომლებიც მე მენდობია. მე ვარ გოგო, რომელსაც უყვარს სამართლიანობა. ა? უყვარს ერთგულება. ხანდახან ბრაზიანიც ვარ, ხანდახან კეთილიც ვარ და ხანდახან არეული ხასიათებიც მაქვს, მაგრამ მე ვარ გოგო, რომელსაც უყვარს სიკეთე. აი სიმღერა რო არა, საწახვიდოდი, რას ფიქრობ? ექიმი? არ ვიცი, მაგალითად გქონია. რისი ექიმი? ქირურგი. არა, მარტივი ადამიანის გაჭრა, გამოჭრა, ჰა? ჩემ ადამიანში მოყარა. შენ დაარის ქირურგი? ქირურგი პლასტიკური. პლასტიკური. მე ქირურგი ვიდა. სიმღერა როდის დაიწყე ეს ის? სიმღერა დაიწყე 4-5 წლის ასაკიდან და ამ შემდეგ მშობლებმა გადაწყვიტეს რომ როცა აღმოჩინეს ეს ნიჭი, გადაწყვიტეს რომ სტუდიაში შევსულიყავი და სტუდიის შემდეგ სამჯერ შევეცადე რანინაში რომ ორჯერ შევეცადე უბრალოდ რანინაში რომ ხოდრილიყავი და იმ 13-ზე გამოვაცხა და მოკდენაში. მუსიკა რა არის შენთვის? სიყვარული. იმიტომ რომ როგორ გითხრათ, მე მუსიკა ძალიან მიყვარს. აჰა. Prime Show-შიც თქვი, ანუ მაშინაც ლექსი მოუყევი, რომ 4-5 წელს ვიყავი, როდესაც დავიწყე ლექსები სწავლა, მაგრამ შემდეგ უკვე გადავედი სიმღერებზე. აჰა. და მოკლედ სიმღერა ჩემში ძალიან დიდი პოტენციალი გამოიწვია და ძალიან მომეწონა ეს სიმღერა. და პირველი ჩემი სიმღერა იყო ჰამლეტ გონაშვილის დაიგვიანეს, ძალიან ურთულესი სიმღერა რა თქმა უნდა, მაგრამ ხმადახვეწილი არ მქონდა მაგ დროს და ესე კარგად ვერ ვასრულებდი, მაგრამ გავბედე. პირველი წარმატება, პირველი ცხოვრებაში. აჰა. და არის ძალიან დიდი სიყვარული მისადმი ჩემი. და გამოიხატება ეს სიმღერაში, ჩემს სიმღერაში ალბათ და მუსიკა ადამიანს საერთოდ ძალიან ბევრ ამაზე აფიქრებს. მუსიკა ჩემთვის ყველაფერია. მუსიკა არის ის ჰანგები, რომლებითაც გრძხოვობთ. აი მუსიკა რო არა ეს გრძნობები ზოგადად მე მუსიკის გარეშე ვერ ცხოვრობდი. აჰა. შენი კლასელების დამოკიდებულება როგორ არის? შენ ესეთი პოპულარული ხარ რა, შესმიბათ ა სკოლის კოლელები. კლასელები ძალიან გულშემატკივრობენ და ყოველდღე წერენ ხოლმე რომ გვენატრები და ასე შემდეგ და ძალიან მიხარია რომ კლასელებს შენს მიმართ ესეთი სიყვარული გააჩნიათ. და არა მარტო კლასელებს, მასწავლებლებსაც. ჩემ კლასში არის ძალიან მაგარი დამოკიდებულება ჩემს მიმართ. მე ჩემ კლასში ის ნიკოლოზ ხარატი არა ვარ, რომელიც ღირსდა პოპულარულია. მე ჩემ კლასში ის ვარ, რომელიც ძველად ვიყავი. აა. და ამ ბავშვებს გძდობენ ამას. და აი, იცი რა, ზევიდან არ უყურებ რომ აი მე გაიწიე რა, ხო ხედავს რაღაცას ვაკეთებ და რაღაცა. არა, არა ვიცი შემთხვევაში მაგას არ ვიზა არას დროს. მე პირიქით აი ისე გავერთობი, როცა ადრე ვერთობდი, ისე დავპატიჟებავ შეფს და ადრე ვპატიჟებდი, ისე გავერთობავ შეფს და ადრე აი ყველაფერი ისე მდგომარეობაში იქნება როგორც ძველად. ეხა მითხარ სიმართლე, დღის განმავლობაში
რა დროს ატარებ ტელეფონში? რა დროს ატარებ და როცა გულწრფელად გეტყვით, როცა მცალია ხოლმე, თითქმის სულ ტელეფონში ვარ. რატომ? კაია ეხა? არ არის კაი, ვიცი. რას უყურებ შიგნით? აი ყველაზე ხშირად რას უყურებ? ყველაზე ხშირად TikTok-ი. TikTok-ი. და ყველაზე მეტად აი რეკომენდაციებში რას გიგდებს ხოლმე TikTok-ში? თევზაობას. იმიტომ რომ თევზაობა მიყვარს. აა მართლა? და იქ არჩეული მაქვს. ყველაზე დიდი თევზი რა დაგიჭერია? ყველაზე დიდი თევზი დამიჭერია კალმახი 15 კილოიანი. 15 კილოიანი კალმახი სად დაიჭირე? ალგეთზე. ალგეთზე? აა რა მაგარი. როცა დრო მაქვს თითხანს ვარ ტელეფონში. ან როცა დრო ხანდახან დავლებებსაც ვაკეთე, მაგრამ უფრო მიყვარს რა სოციალური ქსელები და ისინი და დიდ დროს უთხოვ. მე როცა არ ვიყავი დაღლილი. ხო. როცა არ ვიყავი ისე დაკავებული, ძალიან ცოტა დროს უთმობდი. მაგრამ ეხლა დაღლილი უფრო მინდება, აკეთე რა გინდება? ტელეფონის ყურება. და შეიძლება რას ნახულობ ყველაზე ხშირად მან? და ხან რილსებს, რაღაცებს უყურებ ხოლმე. სიმღერებს უსმენ და და ალბათ კითხულობ შენზე რას წერენ, ხო? ხო. აი ალბათ ყველაზე მეტად გაინტერესებს. კი. შენ ახლა უკვე პოპულარული ხარ, ხო? მთელი საქართველოს გიცნობს და ძიმეა პოპულარობა. სიმართლე გითხრათ, ძიმეა. ძიმეა? აი რა ნაწილშია ძიმე? ხალხი მოსაზრებები ჭრელია და ამდროულად ხამტკივნეული ხან პირიქით. ნუ რაღაც მხრივ ძიმეა, რაღაც მხრივ სუბუქია. გაჩნია როგორ უყახა ხალხს. ხო, აი თქვენთვის მძიმე არის პოპულარობა. არა. არა. მარტივია? მიჩევა უნდა. მიჩევა რა, აი უნდა იცოდე პოპულარობა, რაიმ თავში არ აგიგოდეს და აშენ დაჭერა უნდა. ამ გინახია თავში ავარნილი პოპულარული ადამიანები? რა თქმა უნდა. რა ასაკის იყვნენ? საკმაოდ დიდებიც და პატარებს შორის. ანუ ეს გიფიქრია, რომ თავში როგორ აუვარდა. ხო, და ანუ როგორ უნდა დაიწეს პოპულარობა, უნდა დაასტაბილიზოს თემაზე. მაგაზე ფიქრი ძალიან მასლა. ის არის საინტერესო და მნიშვნელოვანი, ხო? ხო, რთული. პირიქით სასიხარულოა, რომ შენ პოპულარული ხარ, გარეთ გადიხარ ხალხი ცნობს, გესიყვარულებია. ხო. და ძალიან სასიხარულოა. ქსიამოვნებს ეგ. კი, ძალიან ქსიამოვნებს. აი ხა შენ პოპულარული რო ხარ? ამ პოპულარობის შედეგად შენი ასაკის გოგონები მეტად გეპრანჭებია? აი წერენ მაგალითად თავის ინიციატივით. კი კაცო, რან ბევრი ძალიან და მეც მიხარია რა თქმა უნდა. და მეც მათ ყოველს მომა სიყვარულს გამოხატავ და ეს მართლა ყოველს მიმართ გასაგებია ზოგად სიყვარულს რა მაგა. არა, ბავშვი. აი ესე იმაში გაპრანჭვის კუთხით წერენ? კი. და რას წერენ? რა ვიცი, მიყვარხარო, კარგი ბიჭი ხარო. ხო. და ასე შემდეგ. გეპრანჭებია? კი. შეყვარებული ყავს? არა, არა. ას ყოლია? არა. ბახში კი? აა, ბახში. ბახში? ეხა არა. ხო, არ მოკის. შეხوار ყავს შეყვარებული? არა. არა. რატო დაიჭყანე ესე? რა დროს შეყვარებულია? ხო. ორივეს გიყვარდათ ერთმანეთი? კი. მე რატო დაშორდით? რა ვიცი? აღარ გოგავიზარდი მივხვდი. სიყვარული რა არის? სიყვარული თვით ადამიანია. სიყვარული გარეშე ადამიანი არ იქნებოდა. სიყვარულოთ სიყვარული არის ყველაფერი. როგორ გზნობა რა არის სიყვარული? სიყვარული კარგი გრძნობა ძალიან. სიყვარულოთ არავინ არ იქნებოდა. სიყვარული ყველაზე მთავარია. სიყვარული არის პირველი ცხოვრებისეულ რაღაცებში, იმიტომ რომ სიყვარული არის დედა, ოჯახი და აი მარტო ოჯახი არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემთვის სიყვარული პირველი ოჯახია. და ჩემთვის სიყვარული ოჯახთან ასოცირდება, რა თქმა უნდა, რომ შემდეგ სხვა დანარჩი. რთულია სიყვარული. იმიტომ რომ როცა შენ ვიღაცა გიყვარს მაგალითად და იმას არ უყარხარ ის ზო არ შეიძლება და სიყვარული იმაშიც არის რომ სამფრივად ყვარებია ვინმე? კი კაცო, რამდენი? კი. სკოლაში ერთი კი იმარა. კი, აბა მომიყევი როგორ იყო ეგ? როგორ იყო და სკოლაში რომ შევედი. ხო. შემდეგი უკვე ერთი კლასი გავიარე, მეორე კლასი და დავინახე და ძალიან მომეწონა. მოგეწონა მე? კი და
შემდეგ უკვე მე-4 კლასამდე მომწონდა და შემდეგ უკვე აღარ მივხვდი. და იმას არა? არა. იცოდა რომ მოგწონდა? არა. მოიცადე ესე ჩუმად არ გაგიმხელია? ძმაკაცებმა იცოდნენ, მაგრამ ძმაკაცებმა არა. არა, ვიცი სამი თქვია. და თვითონ ვერ გაიგო, ეხლა ვითო? როგორი მდგომარეობაა, როდესაც იმედგაცრუებული ხარ სიყვარულში? რა ვიცი, მაგ გული ხტკივა. ესე ხტკიოდა გული? ნერვიულობდი? კი, და ჩემი მეგობრებიც მიზიარებდნენ მაგას. თა ყველას აქვს იქ. ვიტყვდეს ავატარობის ასაკში და ყველასა. ხო, რთულია. მეც მქონი. ეგ ყოფილა პირველ კლასში, მეორე კლასში და ბაღი. მაგის მერე აღარ იყო. ბაღში ერთ ჩემი ბაღელი შემიყარა და ძალიან და ვაჩქე ისა ჩუპაჩუპსი. ხო. მიუტარი. ხაზ ვიცინი ვასო და ეგ ჩუპაჩუპსი არ მოეწონა. სხვა მიდოდა და გამიბრაზდა. ხო. და ვიღაც მეორე ბიჭმა მეჯიბრებოდა მე და შეუტანა ის შუაში რომელიც უკვე და შეუყარა პეტამტოა ასე. ეგ ეგ პერიოდი მახსოვს ყველაზე კარგად. და გაგული განიცდიდი? ძალიან, ძალიან. იმის ასე უყურებდი და აი მეთქი რა უნდა ძალიან, ძალიან დამწდა. კიდე ხონია სხვა იმედგაცრუება ესეთი? სიყვარულში არა. კარგი. აა ისე რა ქორაში ხონია იმედგაცრუება? ისე მეგობრობაში. მეგობრობაში? მეგობრებმა გიღალატეს? ხო, ზოგმა. საუკეთესო მეგობარი როგორია შენთვის? საუკეთესო მეგობარი ჩემთვის უნდა იყოს ერთგული, მეგობრული და რაც თავარია რჩევს უნდა ითვალისწინებდეს და რამე თუ არ მოსწონს რჩევს უნდა გაძლებდეს. შენთვის მისაბაძი ადამიანი ვინ არის? გოგი დოლიძე. უსმენ ხოლმე მის სიმღერებს? კი, უსმენ. ჩემთვის მისაბაძი ადამიანი მამა ჩემია. ჩემი მშობლები. გითხარ სახელი და გვარები შენი მშობლების? გიორგი ხარატი და ელისო არაბიძე. შენ ხა 12 წლის ხარ და ცოტა ხანში ელში წამოვა ყიყლიყოები. კი. რას ფიქრობ ამაზე? არ გიფიქრია ამაზე რა უნდა ქნა მაგას? კი, რას უნდა. ყველაზე რთული მომენტია მომღერლისთვის ეგ. ყველაზე რთული, ანუ 50-50-ია. შენ თუ ხმად დაკარგე, მაგ მომენტში სო, მორჩა. უნდა გამოხვიდე ან ბიზნესმენი, ან ისე ქირურგი, ან რაღაცა. დროებითი პაუზის აღება მოგიწევს, ხო? კი, ანუ იცი რა, დროებითი პაუზა არა, ალბათ დაბალ რეგისტრში უნდა იმღერო. აი ესე რომ ხმა როცა ხვდები რომ აი ვერ წევ რაღაცას. უსო, უნდა გაიშვა, მორჩა, არავით არის წვალება, არავით არის გავაკეთებ მე ამას, შევძლებ გამეცანი ხვას. არა, შენ მაშინ რო გიწვიან რომ მოდი ეს ნოტი ამიწიე, აი რომ მიდიოდე მაგალითად ევროვიზიაში რომ მიდიოდე და იმოს ვერ წევდე, შენ ევროვიზიის გამო ეგეთ დიდი რაღაცის გამო აუ უნდა თახტო. უსო, შენ შეიძლება ხმა დაკარგო. რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან დიდი დაფიქრება უნდა და ანუ ხო რა ევროვიზიაზე რა თქმა უნდა წარმატებას გისურვებ და დარწმუნებული ვარ რომ უკვე წინასწარ ისეთ შემადგენლობა ხართ რომ ყველანაირად იმსახურებთ უმაღლეს ჯილდოს მოგებას. რამდენი წლის ხარ ახლა? 12. 12 წლის რო ხარ და ცოტა ხანში ყიყლიყოები გექნება ხმაზე, რას ფიქრობ ამაზე? რა უნდა ქნა? რას ფიქრობ და შევჩერდები. ცოტა ხანი შეჩერდები. ხანი შევჩერდები და შეუდგები სოლფეჯიო სწავლას. თევზის ჭერასაც გააგზელებ. კი. ცხოველები გიყვარს? კი, ცხოველები ძალიან. აი ძალიან რო გიყვარს ცხოველები, ცხოველებს ლაპარაკი რო შეეძლოთ, რომ ცხოველს გაესაუბრებოთ. ძაღს. ძაღს ალბათ. დათვს. დათვს. რას კითხავდი? როგორ იჭერს თევზებს? როგორ იჭერს თევზე? დინარებში. ყველაფერს თავის გრძნობებზე ვკითხავდი. ხანახან ხო? აი ხანახან მგონია რომ ჩემ ძაღლი ყავს სახლში და ხანდახან აი როცა მოწყენილ თვალებით მიყურეს, ანუ ხო ფიქრობ ხოლმე, აი რაზე ფიქროს, აი რას გრძნობს მაგ დროს და გრძნობებზე დავლაპარაკებოდი. რა უჭირს? და ისე რაღაც რას ვკითხავდი ერთი ძაღლის კითხვა რო შემეძლოს. ვეთყოდი რომ აგვია, ეხა წარიწყო. და თეოსოფიოს მოადებინე და კითხე რა გჭირს და ეგ ყველა პასუხი მომიტანე რაც ან კეთისყრით, რაც უფრო მეტი აი რომ რაღაცა გჭირს ეგ მითხარი და რაც უფრო ნაკლები არ ასჭირთ ეგ მითხარით და მაგას მოატანინებით და შემდეგ უკვე მიმოქმედები რაღაც. როგორ ფიქრობ ცხოველებს სული აქვთ? სული აქვთ. აა რა თქმა უნდა. გლობალური დათბობის შესახებ რა ხსენია და კლიმატური ცვლილებების?
აი დედამიწასთან ასოცირდება გლობალური დათბობა და მგონია რომ აი მაგალითად ჩრდილოეთ პოლუსზე და გლობალური დათბობა არის და როდნება უკვე ისე საფრთხეს წარმოადგენს დედამიწისთვის ხო მაგის თვალსაზრისით გლობალურად აი რო ადამიანს ვარ დაიბინძურებინა და რო არ საყოველთვის რომ მიიღებდა და დედამიწისთვის საერთოდ ხო გლობალური დათბობა არ იარსებებდა მაგრამ უკვე გვიანია იმიტომ რომ იწყება ნელ-ნელა იცი რატო კუჩაში არ უნდა დააგდო რაღაც ისეთი დივცირება საგანი რომელიც აზიანებს იმას ბუნებას რატო აღარ მოდის მაგალითად თბილისში თოვლი და რატო აი რატო აღარდებს ისე როგორც ადრედებდა რატო საინტერესოა ბა ძალიან მაგია პასუხი არის გამონაბოლქვი ისეთი საშინელი სახში შემოდის უკვე ეს საშინელი გამონაბოლქვი არის მაქანების აი ენრაუდენობის ცია კუჩაში რომელიც არის საცობებიო აი მე აი მართლა ძალიან დამძაბელია ეს ყველაფერი და ბუნებაზე და ჰაერზე და ყველაფერზე მოქმედებს ეს საშინელი ადამიანის სამთელობაზეც მოქმედებს ძალიან და ბუნებაზე შეეტყო უკვე აღარ მოდის. ნინი ბადურაშვილი ტაშ დაგიკრავს ალბათ ამას რომ მოისმენს. აი ამ ყველაფერზე კი მე ფიქრობ ხოლმე, იმიტომ რომ კლიმატური ცვლილება რა თქმა უნდა სერიოზული რამაა და ბევრჯერ ვფიქრობ ხოლმე და რა თქმა უნდა ხალხი უნდა გაერთიანდეს. და ხალხმა უნდა როგორ გითხრათ შეკრიბონ თავიანთი ძალები რომ ეს კლიმატური ცვლილება გლობალური დათბობა აღარ იყოს თავისუფლება რაშია როგორ ფიქრობთ სიმღერაშიც არის სამაგარი ბიჭი ხა ოჩა თავისუფლება ადამიანშია თავისუფლება რო არა ადამიანი შებოჭილი იქნებოდა და უფრო სხვანაირი გახდებოდა ადამიანი თავისებური არ იქნებოდა თავისუფლება არის ისეთი რამ რაც ყველა ადამიანს აქვს მაგრამ თავისუფლება იზრდება რაღაც რაღაცებით აი მაგალითად აკრძალვებით შეზღუდვებით და ასე შემდეგ მაგრამ ეგ არის უკვე აი აქ მატერიალური თავისუფლება მაგრამ როცა უკვე ფიქრის თავისუფლება გაქვს და ასე შემდეგ ეგ უკვე შენია და შენიცი მაგის გამარტივა რა სოფლიოში ერთი რამის შეცვლა რო შეგეძლოს რა შეცვლილი რო არ არსებობდეს განაცვლება და სიკვდილი იმიტომ რომ არ იქნებოდა სიბოროტე ეს რო არა იცი რა ზოგადად როცა ადამიანი ყდება ვიღაც შენი საყვარელი ადამიანი შენი გულის რაღაც ნაწილი ვსო აღარ არის სავსე არის მომენტში გული როცა შენი საყვარელი ადამიანები ადამიანები არის შენ გვერდით როცა შენ გვერდით აღარ არის რა თქმა უნდა აკვდება ადამიანების ერთ მანცადმი სიყვარულს შეაყვარებდი ადამიანებს შეაყვარებდი ადამიანებს ერთ როგორ ფიქრობ სოფლიოში რატოა ამდენი ომები სოფლიოში ამდენი ომები იმის გამოა რომ პირველ რიგში როგორც ვთქვი წარსულიდან მომდინარეობს ეს ყველაფერი წარსული რო არ ყოფილიყო ამდენიმე არ იქნებოდა წარსულიდან ყველაფერი მათ უნდათ რომ ადგილები დიდი ქონდეთ და როგორ გითხრათ საქართველოს იყო ამ საქართველოსთან შედარებით სამჯერ დიდი მოდი ესე ვთქვი შემდეგ უკვე რუსეთმა სამჯერ დაგვაპატარაო და მან აიცოცა ჩვენი ძალიან ბევრი ადგილები. ძალიან ცუდია, იმიტომ რომ საქართველოსში აღარ არის ისეთი სიცოცხლე, როგორიც ადრე იყო. აი საინტერესო პასუხია და ყოჩაღი ხარ, რომ ესე გაგახსენდა საქართველოს ტკივილი. როდესაც კონცერტზე გამოდიხარ, ჰონორარს ხო იხდიან? კი. ნუ მეურვეები იღებენ ალბათ, მშობლები, ხო? რაში ხარჯავ? ასი ხარჯავ? ხო. ყველაზე ოჯახში ამათი გვაქვს რომ მე მიყვარს ჭამაში ზახარჯა ძალიან და ანუ სუ სკოლიდან რომ გამოდივარ ასამე წავალთ და არ ვიცი ესე გადავყრი ამ ფულს ან მე ჩემდე იდა ამოყვან იმის გამო რომ რაღაცა გამოიზახოთ ძალიან და მაგაზე კუჩკუჩეც არ მოქმედებს კარგად და კიდევ ხარჯა ვრაში გართობაში ალბათ დედა ჩემი არის ძალიან ქველმოქმედი და ძლიერი ქალი და ზოგადად ბავშვობიდანვე მასწავლიდა სიკეთეს. თავის ხელფა რა ქვია დედას? ანა.
და თავის ხელფასებს, თავის ხელფასებით უფრო სწორედ ეხმარებოდა გაჭირვებულებს. ოღონ არა ვიდეოების აფიშირების გარეშე, ხო? აფიშირების გარეშე, არანაირი საიტი. და მაგარი რამე ქვეყანაში. მოკლედ მასწავლი და აი ამ ყველაფერს და შემდეგ უკვე მეც მომინდა რომ აი ეს სიკეთე გამეკეთებინა. ჩემი ჰონორარებით ვეხმარები ხოლმე გაჭირვებულებს. და საავადმყოფოში მწოლიარე ბავშვებს, რომლებსაც უჭირთ და არ აქვთ იმის საშუალება, რომ იმკურნალონ. და ძალიან მიხარია, რომ მათ სიცოცხლეში გაჭირვებულ ბავშვებშიც და საავადმყოფოში მყოფი ბავშვების სიცოცხლეშიც შემოქვს წვლილი და ძალიან სასიხარულოა ეს ჩემთვის. კაი ბიჭი. და დღემდე ვისაც დავეხმარე, ჩემი მეგობრები არიან ძალიან კარგი. წელს შენ ოთო და ნიკოლოზი ერთად მიდიხართ საბოშო ევროვიზიის კონკურსზე. აბა რას უნდა ველოდი? ხო, მოლოდინები, მე პირადად ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ეს ევროვიზიის დღეც კარგად ჩავილის, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ღირსებაც წავსდგეთ, რომ ყველაფერი ჩვენი შესრულება იყოს საუკეთესო, მაგრამ მეორე მხრივ საჭიროა ხალხის ხმის მიცემა, ხალხმა ხმა უნდა მოგცეს, რომ მარტო მე თუმცა ნიკო კი არა, მთლიან საქართველოს გავიმართო. Ну, ხალხის დახმარება გვჭირდება ამაში, მაგრამ ჩვენი მიზანი ის არის, რომ ჩვენ უნდა დადოთ ჩვენი თავი მაქსიმალურად, რაც გვაქვს და რაც შეუძლია. ხოლო ეგ ჯიურის მიხედვით ფასდება, მაგრამ ჯიურის ყველაზე მაგარი ქულა დაგვიჭიროს და ხმა არ მოგცეს ხალხმა. ეგ უკვე ჩვენი ნამღერი დაიკარგება, უბრალოდ ჩვენ წავსგებით, თორე გამარჯვებით შეიძლება ვერ გამოვიდეს, ამიტომაც გვჭირდება ხალხის დახმარება ამ მომენტში. ნიკოლოს, როგორ უნდა მოგცენ ხმა ქართველებმა ბარემაქიდან გაიგონ? ესე იგი 24 ნოემბერს დაიდება ევროვიზიის ლიგზე JSTV-ზე ხმის მიცემის ეტაპები, სადაც უნდა მოუსმინოთ სიმღერებს უნდა მოუსმინოთ და შემდეგ უნდა მოარჩიოთ სამი გამორჩეული, მათ შორის ჩვენი. შემდეგ ეს ხმის მიცემა გაგრძელდება 24, 25, 26, 19 საათში შეწყდება და შემდეგ გაგრძელდება 15 წუთით ისევ. და თვითონ კომპიუტერიდან, თვითონ გაჯეტიდან, თვითონ ტელეფონიდან საიდანმე შემოა მხოლოდ ერთი ხმა. ჩვენი თავის გჯერა. ხო? და თქვენი თავის. ყველაფერს ვეცდებით, რომ ჩვენ ვასახელოთ საქართველოს. მივდივართ საქართველოს სახელით და ყველაფერს ვიზავთ, რომ ქართველი ხალხი და ერი ვასახელოთ. ეხა მითხარი სიმღერაზე, რომელიც მიგაქვთ ევროვიზიაზე. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ ჩვენი ევროვიზიის სლოგანი არის გმირები, სიმღერაც არის გმირებზე. ეს სიმღერა არის, რომ უნდა გჯეროდე შენი თავის, ეს სიმღერა არის იმაზე, მოტივაციაზეა ზოგადად ეს სიმღერა, რომ გჯეროდე შენი თავის, რომ ყველაფერი შეგიძლია და აუცილებლად უნდა დაიჯერო, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ჰამლეტ გონაშვილის ის სიმღერა გახსოვს? წეღან რო ახსენე. ყველას მახსოვს და დაიგვიანის. აი რომელიმე ერთი სტროფი იმღერე. ჰარი ჰარალი ჰარალო ჰარარი ჰარი ჰარალო ჰარალი ჰარი ჰარალო მაგარია. ოთო, რა მინდა იცი რომ გითხო? აი ხა ამას როცა მღეროდი ამ მომენტში, რამეს მაგდროს ფიქრობ ხოლმე, ან რამე გახსენდება ხოლმე, თუ მარტო ბგერები? ახსენდება რა თქმა უნდა. რა მაგალითად? ჩახოებსაც გაბედვა უნდა, იმიტომ რომ შენ თუ გინდა რომ ხარცხიანი ჩახოვა გააკეთო, შენ უნდა მოინდომო. ჰა. ან კიდევ უნდა გქონდეს ამის ნიჭი. ანუ ჩახოვებზე ფიქრობ მაგდროს? კი, ჩახოვებზე და სიმღერაზე. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ურმულო. ეხა უნღერა ურმულო. ხო. და
რა თქმა უნდა ტექსტი ეხა გადი გამოდი გუთანო და ანუ როგორ გითხრათ კახეთი გახსენდება კახეთი მახსენდება იმიტომ რომ ადრე რა თქმა უნდა ეს ყველა შრომა მიდიოდა ამის ქვეშ შრომა მიდიოდა ამ სიმღერების ქვეშ და ხნაავდნენ ხარებს შეაბავდნენ ურემში და ხნაავდნენ აი ამ ყველაფერს ადრე არისო ეს ტრაქტორი და ასე შემდეგ და ეხა ტრაქტორია კი და აი ძველად არის ეს დაწერილი და მაგიტომ კი იგრძნობა ის სულის კვეთება. იგრძნობა. ეხა მითხარი რამე სიმღერა ისეთი, რომელიც კარგად იცით. ხანუმა. აბა იმღერე. შენ სლამაზი, მე სლამაზი, ხანუმჯან. შენც მელოდე, მეც გელოდე, ხანუმჯან. გავალგარეთ, გამოგიტან ატამსა. წინდა გისვა მცილინდრიან ატამსა ხანუმ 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 ნიკოლოს ძალიან ყოჩაღი ხარ ძალიან მაგარი ბიჭი ხარ მე უკვე ხედავ ბედნიერების ღიმილს რომელიც ამ გადაცემის ნახვისას მაყურებლებს ეუფლებათ და მადლობა შენ ამისთვის და ბევრ სიხარულს და წარმატებას გისურვებ. უღმის მადლობა მოწვევისთვის და ესეთის ან ესეთ თავისუფალ ლაპარაკისთვის, კითხვებისთვის. ძალიან ყოჩაღი ხარ, ძალიან ნიჭიერი და რა თქმა უნდა, გულწრფელად მინდა წარმატება გისურვო ანასტასია, მე ვიცი რომ არაა წარმატებას მიაღწევ და ჩვენი მაყურებელიც მე დარწმუნებული ვარ ამ კეთილ სურვილებში შემომიერთდება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა მოწვევისთვის თქო. წარმატებას გისურვებ ევროვიზიაზე და რა თქმა უნდა, ეჭვი არ მეპარება რომ ძალიან წარმატებული და ჩვენთვის სანიმუშო და საამაყო ბიჭი გაიზრდება. დიდი მადლობა.